უდიდესი პრობლემა არის და მოდი ამით დავიწყოთ რა გადაცემა, რომ ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით ჩემი აზრით ქვეყანაში არის ის, რომ რა განათლება და რა ეკონომიკა და ის. აი, ელემენტარული ადამიანებს ხალხს არ აქვს ერთმანეთის არც მოსმენის კულტურა, არც ჯანსაღი კამათის კულტურა, არც სხვისი აზრის მიღების კულტურა. რავი, ჩემი აზრი, რაზე რატო არის დაფუძნებული, შემიძლია აუხსნა. იგივენაირად შეიძლება მოვისმინო სხვისი აზრი და ჩემი აზრი შევიცვალო, თუ ის ბევრად სწორ და კარგ არგუმენტს მოიყვანს, კი ბატონო, გენაცვალოს ჩემი თავი, შენსკენ ვიქნები და შენ აზრზე გადმოვალ, იმიტომ რომ რავი, მე ყველაფერი ვიცი თქო და თორნიკემ ყველაფერი იცი თქო, ამას არასდროს არ ვიცახით. მაგრამ რავი, ჩვენ გვაქვს ჩვენი შეხედულება, რომ ყველაფერი ვიცი. ხო არა, ჩვენ გვაქვს ჩვენი შეხედულება, ჩვენ გვაქვს ჩვენი აზრი, რავი, ჩვენი გადაცემა ღია იმისთვის, რომ რავი, მობრძანდეთ, მოგიწვიოთ, რავი, დაუждეთ, მაგაზეთს ვიმუშავებთ მე და თორნიკე რო ცოტა სადებატო სივრცე გავაკეთოთ ისე, სადაც შეგვეძლება რომ მარტო თუ მაინდა-მაინც არ მოგინდებათ, მეგობარიც მოიყვანოთ თან. არა, ხო, არ დაიჩაგროს ერთი კაცი როგორც ორნი მოვიდნენ, სამნი მოვიდნენ ჩვენ ორნი ვიყავ. ზუსტად ეგრე და რავი, ჩვენ მზადვართ რომ პატივის ცემით, რავი, პირობას ვდებთ, რომ ჩვენი მხრიდან აუცილებლად. კი ბატონო, საზღვრებში ვისაუბროთ, ვიკამათოთ, ვიდებატოთ, ოღონდ პატივი უცეთ ერთმანეთის აზრს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. რავი, ქართველები ჩვენ სულ მუდამ ერთად ვიდექით და ერთად ყოფნით მოვედით ესეთი პატარა ერი აქამდე და როცა ერთად ვიყავი, ძლიერები ვიყავი. ხო და რავი, ეხლა თუ გინდათ რომ დავიშალოთ და ნელ-ნელა და რავი, მტერი ეგრე უფრო მარტივად მოგვეღო. მტერი მაგას ცდილობს, დაყავი და იბატონის პრინციპი არის, სულ ყოველთვის მაგას, ჩვენი მტერი ყოველთვის მაგას ცდილობდა, რომ ჩვენ დავეყავით. და ერთმანეთი გვეჭამა. და მე ისინი სარგებლობენ მაგით. ეხლა იგივე ხდება და მოდი რა ეს ყველაფერი დავასრულო. იგივე